მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, რაიდერ ვეითის ტარო. დღევანდელ დღეზე, კვირის პირველი დღეა და მოდით გავშალოთ დღევანდელ დღეზე და დღევანდელი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს მომავალს, მომავალ კვირას, უახლოვეს დღეებს როგორ ხედავს ტარო? Ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცა ჩანაფიქრი, რაღაცა გეგმები, ხო? რაღაცა გვინდა რომ გავაკეთოთ, რაღაც შედეგი მივიღოთ, რაღაც ბედნიერება იქნება თუ ჯანმრთელობას ეხება, თუ პირად საკითხებს ეხება, თუ კარიერას. მოკლედ გვინდა რაღაცა წინსვლა ყველას. და მოდით ნახოთ აბა დღეს ინფორმაცია, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთან მიმართებაში. რა იწყება? Taro გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. Და ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. გარანტიას ვერ გაძლევთ, რადგანაც ეს არის საჯარო გაშლა და უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. Როცა უშუალოდ თქვენ შეეკითხებით ტაროს და მიიღებთ პასუხებს. Მოკლედ, დავიწყოთ. ესე იგი, პირველი შეკითხვა იქნება თქვენი განწყობა. როგორია დღევანდელ დღეს? შევეკითხოთ აბა. ეს არის უმთავრესი. კვირის პირველი დღეა, განწყობა უნდა ქონდეს ამაღლებული, უნდა ქონდეს პოზიტიური, იმედიანი, სხვანაირად არ შეიძლება. Და საერთოდ, არა მარტო ორშაბათ დღეს, საერთოდ დილით რომ ავდგებით, ყოველთვის აი ესეთი პოზიტიური განწყობით უნდა ვიყოთ, რომ ყველაფერი იქნება კარგად, ვიქნებით ჯანმრთელად, მშვიდობიანად, ბედნიერად და ასე შემდეგ. Რომ მოვა ჩვენ ცხოვრებაში პოზიტიური ამბები, კარგი ამბები, წარმატებული ამბები, რომ იქნება მშვიდობა ქვეყანაზე, რომ იქნება მშვიდობა პლანეტაზე და ასე შემდეგ. Მოკლედ, მეორე შეკითხვა, თქვენი მიზნები და ჩანაფიქრი. Მესამე, დღის პოზიტიურობა. მეოთხე, დღის წყალქვეშა დინებები. ხლა რას ნიშნავს ეს წყალქვეშა დინებები? Რომ რაც არიცით და ისეთი რამე რომ მოხდება. Შეიძლება ეს იყოს პოზიტიური, შეიძლება ეს იყოს ნეგატიური. Ნახოთ, შევხედოთ. მეხუთე, და დაიმახსოვრეთ, არაფრის არ შეგეშინდეთ, ყველაფრიდან არის გამოსავალი. Tu თქვათ რაღაცა ხდება, ისე უარყოფითი, ნეგატიური ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის უბრალოდ გამოცდა ჩვენი სამყაროს მიერი გაკვეთილი და ამისი არ უნდა შეგეშინდეთ. Რამდენადაც თითოეული გამოცდილება არის ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. Აი მისი დანიშნულება ეს არის. მეხუთე, ადამიანები ან ადამიანი, ვინც ჩვენთან ყველაზე ახლოს არის ეხლა ამ ეტაპზე, მისი განწყობა და მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ეს არის მეხუთე. მეექვსე, ეს არის ორშაბათი დღე და ამ ორშაბათ დღეს დაწყებული პროცესები, როგორ განვითარდება სამომავლოდ. Და მეშვიდეც მინდა დავამატო, ეს არის უბრალოდ ტაროს რჩევა, სამყაროს რჩევა და სამყარო ჩვენ გვირჩევს გვაზრის ინფორმაციას ტაროს საშუალებით ამ შემთხვევაში. Ნახოთ, მეშვიდე, ესე იგი, სამყაროს რჩევა, რას გირჩევთ სამყარო? Როგორ უნდა გააგრძელოთ ცხოვრება? Პირველი, თქვენი განწყობა. მოდით ნახოთ, თქვენი განწყობა როგორია? Თქვენი განწყობა არის რაღაც ისეთი შემართებით, რაღაცა ბრძოლით, ბრძოლის სულისკვეთებით, რაშია საქმე? დამშვიდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით. ვიღაცის მიმართ ხართ რაღაცა ესეთი განწყობით, რომ ეს როგორ გამიბედა, არა მე იმას პასუხი უნდა გავცე და ასე შემდეგ. ორშაბათი დღეა, კვირის პირველი დღე. პოზიტივი შეინარჩუნეთ. Რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა გაბრაზებული იყოს, რაც არ უნდა ნაწყენი იყოს, მაინც ორშაბათი დღეა. მიუტევეთ, მოდით, აი ამის საპირისპიროთ. ამას დაუპირისპირეთ მიტევება, კომპრომისი. ისევ თქვენთვის არის კარგი. ისევ თქვენთვის იქნება, თქვენი სულისთვის იქნება კარგი. დამშვიდდებით. ბოღმა ანადგურებს ადამიანს. თქვენი ფიქრები.
ai răgază, amze ușrapesat măcmedeb sisxlis, schemat genlobaz, icit tuara, trombocitebze. Da, midrek ile baugs mere sisxrom ședittes advilat da. Şemdek rachteba infarct, insulti da, așe şemdek ho, da, zime davate bebe. Amitom a controlat tkveni pikrebi, tkveni uarqopiti ganzqoba, shetsvalet pozitivit, datmobit, mitevebit, kompromisit. Kho, shemdek meore, tkveni miznebi da chanapikrebi. Modit nakhot, dgevandeli dghis miznebi da chanapikrebi. Tkven chanxat, aitsit rogor, ai rogor imperatori. Nakhet, ragats zala upleba roqs adamians. Da, ai găsit ira. Ai zis muștru da artcaus, magi da zida. Răsăt mevitre, își unda iros. Dacă ai zis tisulis cu atebit hart. Acat chance tu cani oșabati tris. Dacă ai zis tisemarteba, mă mesmist tu cani mitomram magnitori trebia amcuirasim. Da, ეს ყველაფერი მოქმედებს ადამიანების განწყობაზე, მათ ხასიათზე. Მოდით ისევ და ისევ გეტყოდით, რომ თქვენს აი ამ როგორ გითხრათ, ამ პარტავნულ პატივმოყვარულ განწყობას დაუპირისპირეთ კომპრომისი, სიყვარული, მიტევება, დათმობა. Და ისევ თქვენ თვითონ დათბებით, ისევ თქვენ თვითონ როიტყვიან, აი სიყვარულში იქნებით, გესმით და ეს ისეთი მკურნალი ენერგია, ისეთი მკურნალი, ისეთი თბილი ენერგია, რომელიც აი ჩაგეღურებათ აი სულში და გეამებათ, იცით, როგორც სულის მალამო, აი ესე იქნება. Ეხლა თქვენ ხართ დაჭიმული. ორშაბათი დღეა და ხართ აი ესე დაჭიმული. Რაღაცნაირად ესეთი ინფორმაცია მოდის. Და მოდით ნახოთ მესამეზე გადავიდეთ. Mesame, tris pozitiv Europa. Tris pozitiv Europa. Nu, raga gasakviria, rogori ganzqobats gakt, iseti imdenat pozitivuri dghe ikneba. Rogor pikrobt pozitivuri dghe ikneba? Rogor pikrobt tkven titon? Pirvelivi argani chans ai aseti, nu ragats vigatsas unda daupirispirdet, vigatsas unda gasset pasuxi da ase shemdeg. Meore kide rogorc imperatorisi amovida tkveni pativmoqvareoba, tkveni ragatsa zleva mosiloba. Da, ai ასეთი განწყობით ხართ და როგორ ფიქრობთ მესამე დღის პოზიტიურობა რამდენად დაგახვედრებთ თქვენ დღე პოზიტივს აი ასეთი განწყობის მქონე ადამიანს გავიხსენოთ სამყაროს დაუწერელი კანონი პრინციპი სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით რასაც ჩვენ ვასხივებთ იგივეს ვხებულობთ თქვენ თუ გამოასხივებთ ნეგატივს ნეგატივი დაგიბრუნდებათ Tu გამოასხივებთ ძალადობრივ ხასიათსა და ძალადობრივ განწყობას ესეთივე დაგიბრუნდებათ. Ამიტომ აღარ არის გასაკვირი დღე როგორ განწყობას გთავაზობთ. რა თქმა უნდა ასეც. Ანუ მიიღეთ ახლა ეს ინფორმაცია როგორც გამაფრთხილებელი ინფორმაცია. Ეს არ არის აუცილებელი რომ განხორციელდეს თქვენთან მიმართებაში. Თუ თქვენ აღმოაჩენთ მსგავს განწყობას დღევანდელ დღეს შეცვალეთ, დაუყოვნებლივ შეცვალეთ. Და ეს ყველაფერი შეიცვლება. Სცენარი გთავაზობთ აი ასეთ ვარიანტს. Თქვენ სცენარს ვერ შეცვლით, მაგრამ სამაგეროდ შეცვლით ვარიანტებს. Ვარიანტი უნდა დაუპირისპიროთ თქვენ ასეთი პოზიტიური, მიმტევებლური და კომპრომისული. Da, თქვენ აიცდენთ თავიდან აი ამ ნეგატივებს. Მიხვდით ხომ რაშიც არის საქმე. Შემდეგ მეოთხე. Დღის წყალქვეშა დინებები. Ვნახოთ აბა. Ეს ნიშნავს იმას, თუ რას რა მოგიმზადათ დღევანდელმა დღემ, ანუ სცენარით რა მოდის. Სცენარით მოდის ნერვიულობა. Სცენარით მოდის ნერვიულობა. Ფიქრი, დეპრესია, რატომ მოხდა ასე, რატომ თქვენსავს ეკითხებით და ბრაზობთ და ასე შემდეგ. Მაგრამ მინდა გითხრათ აქვე დაგაიმედოთ. Რატომ ხდება? Ხდება იმიტომ, რომ თქვენ თვითონ შექმნით ეს სიტუაცია და თქვენ მოიყვანეთ აქამდე ეს სიტუაცია. თქვენ გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან და თქვენ გებოდებათ ძალიან კარგი რაღაც.
მომავალში შეიძლება აი ამ ინფორმაციამაც იმოქმედოს რომ პოზიტივს უნდა დაუპირისპიროთ პოზიტივი, აგრესიას უნდა დაუპირისპიროთ პოზიტივი და ასე გაანეიტრალოთ, გესმით? Თქვენს განიკურნებით და იმ სიტუაციაზე და დადებითად იმოქმედებთ, რომელი სიტუაციის მიმართაც ასეთი ხმალა მოღებული ხართ. Მეხუთე, ვნახოთ აბა, მეხუთე, ადამიანები ან ადამიანი, ვინც თქვენთან ყველაზე ახლოს არის ეხლა ამ ეტაპზე, მისი განწყობა და მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი განწყობა და მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Ხო, ნახეთ, ადამიანი, რომელიც თქვენს მიმართ ყველაზე ახლოს არის, ის რაღაცნაირად გამარჯვებული გრძნობს თავს, გამარჯვებული ეს ადამიანი. Da, იცით, მისი აი ეს გამარჯობა და ტრიუმფალური სვლა, როგორც ვატყობ, ეს თქვენ გაღიზიანებთ. როგორ თუ თქვენზე გამოიმარჯვა. Იმიტომ რომ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე არკანი ყველაფერი ამაზე მოქმედებს. როგორ თუ თქვენზე გამოიმარჯვა პიროვნება. თქვენ ამაზე ბრაზობთ. Არა უშავს, ის დღეს არის გამარჯვებული, ხო? Ეს არის ენერგეტიკული ქანქარა, ჩვეულებრივი ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც ცდილობს თქვენს გამოყვანას აი ამ სიტუაციიდან. Თქვენ უნდა რომ გამოგიყვანდონ მდგომარეობიდან, დაგასუსტოთ. თქვენგან ენერგიის წაგლეჯვა უნდა, გესმით? Ამიტომ თქვენ ყველანაირად უნდა იცადოთ, რომ აი ამ პიროვნების ჩანაფიქრი, რომელიც ცდილობს თქვენს როგორ გითხრათ, აი წყობიდან გამოსვლას, წყობიდან გამოსვლას თქვენ უნდა ჩაუგდოთ ეს გეგმა. Როგორ? Როგორ და თქვენ არ უნდა აჩვენოთ, რომ ხართ განერვიულებული, რომ ხართ დეპრესიაში, რომ ნერვიულობთ მასზე და ასე შემდეგ. პირიქით, პირიქით გამოეწყვეთ, კარგად კარ ფორმაში ჩადეგით და დაინახოს დაე, რომ თქვენ ცუდად კი არა, არამედ ძალიან კარგად ხართ. იმაზე კარგად, ვიდრე ადრე იყავით. Ხომ გესმით, რასაც ვამბობ? პრინციპი მინდა, რომ თქვენ ისწავლოთ. პრინციპი, რომელიც მინდა, რომ თქვენ დაანერგოთ თქვენ ცხოვრებაში. ენერგო ვამპირებს და ენერგეტიკულ ქანქარებს, ეგრეთ წოდებულ დემონებს, რომელსაც, იცით რა არის, ვერ გავაკონტროლებთ ჩვენ. ისინი ყოველდღიურად შემოდიან ჩვენ ცხოვრებაში. Და აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანი, რომელიც ცდილობს თქვენს დემორალიზებას, ასე ვთქვათ, და თქვენგან ენერგიის წაგლეჯვას, თქვენ არ უნდა მისცეთ ამისი სიხარულის უფლება, ასე ვთქვათ, ამ სიხარულში არ უნდა ამყოფოთ. პირიქით უნდა მიხედოთ თქვენს თავს, უნდა იმხიარულოთ, უნდა წახვიდეთ თეატრში, კინოში, ამხანაგებთან, კარგად ჩაიცვათ, ფორმაში უნდა იყოთ, სპორტით უნდა დაინტერესდეთ. Უნდა გახალისდეთ და გაუკვირდეს, რომ მე ეს ვეცადე და არაფერი არ გამოვიდა, და იფიქროს, და განადგურდეს. ხო ესეა, ვიდრე თქვენ განადგურდეთ, ხო ესეა? თქვენ უნდა პირიქით ძლიერი უნდა იყოთ. აი ასეთნაირად თქვენი სული და თქვენი სხეული კიდევ უფრო გაძლიერდება, თქვენი იმუნიტეტი კიდევ უფრო გაძლიერდება, თქვენი დაცვის უნარი კიდევ უფრო გაძლიერდება. Da, ასეთი ადამიანები ადვილად ვეღარ მოგერევიან. Თქვენ უნდა იმყოფებოდეთ სულ სიყვარულის ენერგიაში, სულ კომპრომისში. დაუპირისპირეთ ასეთ ადამიანებს სიყვარული, კომპრომისი, მიტევება, დათმობა და ასე შემდეგ და მოკვდებიან, დამიჯერეთ და დაიხოცებიან აი ამ თქვენი სიყვარულის ენერგიებით. Იმიტომ რომ სიყვარულის ენერგია ეს არის მაღალ ვიბრაციული ენერგიები, მაღალ სიხშირეებზე ვიბრირებენ. Da, დამიჯერეთ, რომ ყველანაირი ნეგატივი, აი ასეთი მაღალსიხშირეებიანი ენერგიების წინაშე არის უბრალოდ უძლური, ვერაფერს ვერ გახდება. მეექვსე, ორშაბათი დღე და დაწყებული პროცესები. ორშაბათი დღე და დაწყებული პროცესები. Და რა თქმა უნდა, მე არ ვიცი, ალბათ ეს ინფორმაცია იმოქმედებს თქვენზე, რაც გესაუბრეთ. ორშაბათი დღე და დაწყებული პროცესები არის ასეთი. თქვენი გაძლიერება, ტრიუმფალური სვლა, ანუ გამარჯვებით სვლა, მტკიცე ნებისყოფით, მტკიცე ნაბიჯებით სვლა. და გელოდებათ წარმატება.
წარმატება. Ახლა ნახეთ როგორი რაღაცა, რაც უფრო ოჩაღად გამოგივათ თქვენ ეს ენერგეტიკული ქანქარების, ასე ვთქვათ, დათრგუნვა. Მით უფრო მოსწონხართ სამყაროს და მით უფრო მეთქულებს იწერთ თქვენ სამყაროდან. Ხომ გესმით? Აი ეს მექანიზმი უნდა გაისისხორსოთ და გაითავისოთ. Თქვენ გეგზავნებათ სამყაროდან ამ ბრძოლაში რომ გამოხვალთ გამარჯვებული, თქვენ გეგზავნებათ ქულები წარმატების სახით, რაღაცა კარგი, ძლიერი წარმატება მოდის თქვენკენ. Ეს ერთი და ვნახოთ სამყაროს რჩევა. Სამყაროს რჩევა აქ ამოდის, აი აქ ორი ადამიანი შეყვარებულების სახით და დისტანციური ურთიერთობა. Თქვენი სისუსტე არის ეს. Თქვენი ახლანდელი სისუსტე, რასაც თქვენ განიცდით, თქვენი ფიქრები, თქვენი დათგუნულობა, ეს არის სისუსტე. Ადამიანური სისუსტე, საიდანაც მოდის, აი ეს არის. Პირადი ურთიერთობიდან. Თქვენ გასუსტებთ დღეს და ეს მოდის აი სულ ახლო წარსულიდან, სულ რაღაც აი წინაკვირის, წინა დღეების ამბავია. Თქვენი სისუსტე, რომელიც დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან, ეს აი ამ ჩემი რჩევებით და ტაროს რჩევით დაითრგუნება თქვენივე სურვილით და მოდის თქვენკენ უწარმატებულესი ამბავი თქვენთვის სამყაროს მიერი რაღაცა ბონუსი, საჩუქარი თუ გნებავთ. გადაიღეთ, გადაუღეთ ფოტო და შეინახეთ. ორშაბათი დღე იქნება გადამწყვეტი დღე თქვენთვის, ვისაც გეცნოთ ახლა ეს სიტუაცია. ეს რა თქმა უნდა, ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია წამოვიდა, რომ ბევრზე არ რეზონირდება, ბევრის ცხოვრებას არ მიეცადაგება. ვიღაცისთვის ის იქნება აბსურდი, ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი. Ვიღაცას ეცნობა თავისი სულიერი მდგომარეობა ამ სიტუაციაში. Თუ დაგავიწყდათ ჩემი რჩევები, გადაახვიეთ და თავიდან მოусმინეთ, რომ გამოხვიდეთ აი ასეთი გამარჯვებული. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Იმედი მაქვს რომ ბევრისთვის დღევანდელი აი ეს ორშაბათის ინფორმაცია იქნება გადამრჩენი. Სულიერად გადამრჩენი, რომ თქვენ უბრალოდ იგრძნობთ შვებას და იგრძნობთ აი ამ ენერგეტიკული ქანქარების მარწუხებიდან განთავისუფლებას. თქვენივე ნებისყოფის მოკრებით, თქვენივე სურვილით. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მისმინეთ. Თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. Ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ აი ესეთი რჩევები, ესეთი დარიგებები ტაროდან, ესეთი მინიშნებები და აი ესეთი ინფორმაციები, ესეთი პროგრამები. დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო. Თითოეული თქვენი ლაიქი პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი აი ასეთი პასუხის როგორ გითხრათ, აი მადლიერების გამოხატულება. Ტაროს ძალიან უყვარს მადლიერების გამოხატულება, გამოხატვა ადამიანების მხრიდან. თქვენი მადლიერება, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებართ. Რაც შეეხება Messenger-ს, არაერთხელ ბოლო ვიდეოებში გითხარით, რომ ჩვენი ძირითადი Facebook გვერდი გამიტეხეს, გამინადგურეს და ეხლა გვაქვს ახალი გვერდი. გადმოდით, მომყევით, ჩვენ ერთად მოვდივართ და ვისაც მოგწონთ ჩემი აი ეს საჯარო გაშლები, დარჩით ჩემთან. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, Facebook-ის გვერდი. Და იქიდან მოხდება უკვე ჩვენი დაკავშირება, ჩვენი დაკონტაქტება. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.